მოსკოვში ქართული ოცნების წარდატარის წარმომადგენლებს აფრიკის დასახლებაში ადგილობრივმა მცხოვრებლებმა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ადგილზე ქართული ოცნების წარმომადგენლები და ჟურნალისტები მივიდნენ ჯუმალხესის ქუჩაზე მდებარე საერთო საცხოვრებლის ბინადრებმა ჟურნალისტებსა და ქართული ოცნების წევრებსაც მიაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა. დამტრეულია საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის ვიდეო კამერა. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს თხოვეს დახმარება, თუმცა მათ რეაგირება არ მოუხდენიათ და ადგილზე მხოლოდ 2 საათის დაგვიანებით გამოჩადნენ. მოქალაქეებმა კი დაურეკეს, ზუსტად ვერ მოგახსენეთ რომელმა დაურეკა, მაგრამ ჩვენი კარდაკარის მონაწილეებმა ერთ-ერთმა დაურეკა, არანაირი რეაგირება. აქ იყო პატრული, აქ იყო და წინ გადაუდგნენ პატრულის მანქანას, რომ გაეჩერებინათ და ყურადღება შველა სიტყვოვნე და მანქანა არ გაუჩერეს. რაზეა ლაპარაკი? ქართული ოცნების წარმომადგენელი წემეს და ამ ჩხუბის გადაღების დროს დაზიანდა ჩემი კამერა, უშუალოდ მეც ერთი ორი მომხრა თავის არეში. ჩხუბის დროს შემთხვევით მოხდა და დაზიანდა კამერა. Ну, ახლა ჩვენი არქის მიმართ 100% აგრესიულად გამოიხატებ, აგრესიას გამოხატავდნენ. ალბათ ამას ყოველ ეს ყველაფერი არის.